მთავრობამ რა უნდა ქნას, იცი? უნდა გააკეთოს ის რომ რამდენადაც დაბალი არის კურსი, ამდენად მოახდინოს მისი კადიდება. თქვა 180 რო აქ ლარი, ამ წუთში ის უნდა იყოს 200-250 ლარი. ეს უნდა მოახდინოს. თუ დაიწევს, დააკროს იმ პენსიასაც. ეს უნდა გააკეთოს. კიდე რა უნდა გითხრათ, მთავრობა მოგწონსო? ძალიან მომწონდა, მაგრამ ამ წუთში აღარ მომწონს. ისეთ რამეს ლაპარაკობენ, ამას არავინ ეს საქართველოს და ქართველ ხალხს და საქართველოში მსხოვრებს არ შეჩვენდის. ნუ მიიყვანებდნენ, ხა ჩემი თხოვნა იქნება, თუ თქვენ მათ მიაწვის მას, ნუ მიიყვანებდნენ იმ მდგომარეობამდე, ხას რომ ქუჩაში გამევიდეს. დღეს უყურებთ მე გადაცემას, რა გადაცემა TV პირველი. იმას უყურებდი და იქ ჯაბა რაგვარი არ დავამოვიცათ დეპუტატია სხვათა შორის ჩვენი ისეთ რამებს ლაპარაკობთ ეს არ უნდა ილაპარაკოს. ხალხს ნუ ატყილებენ. ქონდა დახმარება 105-106 ლარი ამგერმა ეიღეს და ვითომ გააკეთეს ასე და კი არ მოუმატეს. მე პირადად მაგალითად ღებულობდი დენის და წყლის ფულს და იმას და წყლის ფულის კი ნახევარი დამატოვიეს კიდე. როცა 106 ლარამდე უნდა გქონდეს. ასე, კაი, მე გამიკეთე, ჩემზე გაჭირვებულებიც არის კიდე. მე ხო ვარ, ჩემზე 1000 შენ გაჭირვებული. მიეცი შენ იმას თუ აძლევ და იქნება იმან იდენის ფული დაზოგოს და იმაში ლუკმა პურის ან პურის ფული იშოს. აი ბაბა ეს მინდოდა რომ ეთქვა და საერთოში კი იძახიან მივდივარ როდის ჩანს იცი როცა გამოჩნდება. როცა ხალხი იქნება ქუჩაში გაღიმებული. აი ესა ჩემი სიტყვა და ალბათ ერთი წუთით სამთავრობო არ ვიცი. კარგად ბრძანდებოდეთ, ახალ წელსაც გილოცავთ, დალოცულები იყავით, კაი ახალგაზრდა და კაი ქვეყანაში გეცხოვროთ. არც კომუნისტი ყოფილვარ, არც ერთ პარტიაში ვერ ვარ, მაგრამ კომუნისტები ამ დღეს 1000 წილად ჯობდნენ. და ჯობიან, იმიტომ იქ უფრო მეტი თავისუფლება არის. იქ ენა ბუდიში ასე ხელსმარობ, იქ ენა კი არ უნდა აჩვენო, საქმე უნდა აჩვენო. არის ნათქვამი საქმით და შენი გამოგაჩენ შენ. შეიძლება ვწდები პირდაპირ ვერთქი, მაგრამ ასე არის.